შევხვდე ჩემს ფიქრებს და არ შევხედო დროის მაჩვენებელ ისრებს. როცა 1 2 წამი ხდება 200, აზრი აღარ აქვს შენია თუ ჟორასი. აქ ბევრი კაცუნობს, ვუყურებ როგორ პოზირებს, აქ სიცივილი ჩამოდის, აქ დიდი შური დოზირებს. ბევრია უფრთხილდება თავისი ჯიბის ბიუჯეტს, მე 1 2 სიტყვით ავხსნი ჩემი ქალაქის სიუჟეტს. ვიღაცა მოტყუვდაო, რაღაცა აეხაო, აქ შენი ადგილი არ არის ძმაო, ალე მაო. გაპრანჭვა არ გიშველით კაცი თავი რომ გონიათ, ეს ქალაქი გადაიქცა ბანკს და კოლონიად. ბავშვებს ფაფის მაგივრად შაურმას აჭმევენ და ზეიმებზე პოლიციის ფორმას აცმევენ. მოხუცებს არანაირ პატივს არ ცემენ და რამე მოხდეს ორ სიტყვაში ყველას გასცემენ. ფეხი ფეხზე გადადებული და ზისო და არა ინტერესებს მომავალი შვილისო. საყვირალი სადაც არ არის სიკვირისო, როგორ გატირებენ მომღიმარე თბილისო. ფეხი ფეხზე გადადებული და ზისო და არა ინტერესებს მომავალი შვილისო. საყვირალი სადაც არ არის სიკვირისო, როგორ გატირებენ მომღიმარე თბილისო. არ მინდა ემუქრებოდეს მახე ჩემს ნაციას, არც მე ვარ ჩამორჩენილი ცივილიზაციას. რამდენი იძახის რომ მე ვარ მარტო ბოსიო, გოგო ამბობს ვიყო მამა ჩემის ბოზიო. ეს წარღვნაა გადაჯიშება ერის, სატირლად არის საქმე და აქ კიდე ყველა მღერის. აღარც ეშინიათ ჩუმად მომავალი მტერის და აღარც ეშინიათ მალე უფლის განაჩენის. რად გინდა სხვისი ყაი და შვილო შენ გაქვს შენი. მე კიდევ გეტყვი მაგრამ რას ფიქრობს მამა შენი? ბოდიში მოიხადე თუ კი რამე დააშავე, ღმერთის წინაშე სულ ყველა არის დამნაშავე. არავინ არ თქვას რომ ეს თაობის ბრალია, მშობელის ბრალია რომ დღე და ღამე მთვალია. ვერ გაუგია შვილი კაცია თუ ქალია, გვიცი გვარზე ხტის ვიცი ეს მართალია. გვიცი გვარზე ხტის ვიცი ეს მართალია. ვიცი გვარზე ხტის ვიცი ეს მართალია. ფეხი ფეხზე გადადებული და ზისო და არა ინტერესებს მომავალი შვილისო. საყვირალი სადაც არ არის სიკვირისო, როგორ გატირებენ მომღიმარე თბილისო. ფეხი ფეხზე გადადებული და ზისო და არა ინტერესებს მომავალი შვილისო. საყვირალი სადაც არ არის სიკვირისო, როგორ გატირებენ მომღიმარე თბილისო. ფეხი ფეხზე გადადებული და ზისო და არა ინტერესებს მომავალი შვილისო. საყვირალი სადაც არ არის სიკვირისო, როგორ გატირებენ მომღიმარე თბილისო. ფეხი ფეხზე გადადებული და ზისო და არა ინტერესებს მომავალი შვილისო. საყვირალი სადაც არ არის სიკვირისო, როგორ გატირებენ მომღიმარე თბილისო..